Разе Исаубрес, საქართველოს პრეზიდენტმა და სხვა ქალმა პოლიტიკოსებმა შეხვედრას არასამთავრობო სექტორიდან საერთაშორისო გამჭვირვალობის დირექტორი ეკა გიგაურიც ესწრებოდა. აუდიენციიდან გამოსულები აშკარად უფრო მეტ სელოდნენ სალომე ზურაბიშვილისგან. დღევანდელ აქტუალურ საკითხებზე კონკრეტული დიალოგი არ შემდგარა. ერთადერთი რაც ამ ეტაპზეა ცნობილი, პრეზიდენტის სურვილია თემატური ჯგუფები შეიქმნას, რომელსაც მოდერატორები ეყოლება. Კიდევ რისი გარკვევა მოახერხა ჩვენმა კორესპონდენტმა ქეთი ხიდიშელმა ამას პირდაპირ ეთერში თავად მოგვიყვება. Ეროვნული თანხმობის პერსპექტივა ფაქტია, სულ უფრო ბუნდოვანი ხდება და რასაკეთებს ამ დროს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. მათ დღეს ორბელიანების სასახლეში კონსულტაციები განაახლა, თუმცა ამჯერად კაცების გარეშე, გენდერული ნიშნით ადამიანთა დაყოფას, ასევე მოხვა საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა ეს ერთადერთი გარემოება არ არის, რის გამოც გაიზარდა სკეპტიციზმი ამ ინკლუზიური პროცესის მიმართ. დღესაც პასუხგაუცემელია შეკითხვა, როგორ აპირებს საქართველოს პრეზიდენტი ქვეყანა არსებული პოლიტიკური კრიზისის განმუხტვას. ორბელიანების სასახლის კარი დღეს მხოლოდ ქალებისთვის გაიღო, თუმცა არა ყველასთვის. ოპოზიციიდან შეხვედრაზე ეკა ბესელია და ანა ნაცვლიშვილი, მესამე სექტორიდან კი ეკა გიგაური მიიწვია. საათნახევრიანი კონსულტაცია ისე დასრულდა, რომ კონკრეტული საკითხები არ განხილულა. გავიგეთ მხოლოდ ის, რომ ზურაბიშვილის მიზანი კრიზისის განმუხტვა აქ და ახლა სულაც არ არის. მისი გეგმა უფრო გრძელვადიანია, თუმცა რა ეშველება პოლიტიკურ ხანძარს, რომელიც სულ უფრო ღრმავდება. ამაზე, როგორც ჩანს, პრეზიდენტს არ უფიქრია. ამ პროცესიდან რომ ყველა მეცელო და შეხვედრიდან გამოსულ სტუმრებსაც არ დაუმალავთ. Мы вилапараки амазе, რომ დღეს, აი დღეს არსებულა, აი ამ მომენტში, ამ არსებულ პრობლემებს ჩვენ რას უშვებით და იქნება თუ არა ეს ფორმატი გათვალისწინებული იმისთვის, რომ აი მოკლევადიან და საშუალოვადიან პერსპექტივაში გამოსავალი ვნახოთ, რაზეც ითქვა, რომ თავიდანვე ეს არ იყო გათვალისწინებული. მეც შევა ბევრი კითხვა ცხადია, რაღაცებს ალბათ პროცესი გამოაჩენს და მეც სიცხადეს შეიტანს ამ ყველაფერში. ყოველ შემთხვევაში აქტუალური ალობაზე ვფიქრობ, რომ ყველავთან ხვდებით. შეიძლება გქონდეს გარკვეული განსხვავებული ხედვები, მათ შორის დიახ, აქ და ახლა როცა ხდება პრობლემები, ამაზე რა ხდება. თუმცა ამ აქ და ახლა საკითხებზე ეს პროცესი პასუხისმგებლობას არ აიღებს. აი ამ ჯგუფებში ხა რაღაც კონკრეტული გეგმა აქვს, მას და ამას გაგვიზიარებს, უახლოეს დღეებში გამოგვიგზავნის საკითხებს. შემდეგ კომისიები, ჯგუფები იქნება უფრო ალბათ თემატური და ამ ჯგუფებში იქნება სამუშაო პროცესი და საბოლოოდ დავინახავთ უკვე რა თემების პრიორიტეტიზაცია მოხდება. Амбави ეროვნული თანხმობის შესახებ ისევ სტუმრებისგან შევიტყვეთ. პრეზიდენტი გეგმავს თემატური ჯგუფების შექმნას. ამ ჯგუფებს მოდერატორები ეყოლებათ. ეს მოვალეობა შესაძლოა იმ ხუთმა რჩეულმა ქალმა შეითავსოს, რომლებიც დღეს ორბელიანების სასახლეში მიიწვია. ქართული ოცნებიდან შეხვედრას ნინო წილოსანი და ნინო ლაცაბიძე ესწრებოდნენ. რისი მიხედვით შეარჩია ისინი, პრეზიდენტმა უცნობია. თუმცა ვინ იქნება ქართული ოცნებიდან პროცესში ჩართული, ალბათ სულ ერთია. პარტიაში ყველას ერთნაირი ხედვა და რიტორი გაქვთ. Თუ ჩვენ ეს პროცესი გსურს, რომ შედეგიანად დავასრულოთ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ყველა ამ კომპონენტში მონაწილე მხარემ და რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად რადიკალურმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა, მედია საშუალებებმა და ყველა სხვა აი ამ პროცესში თავის წილის და წვრილის შემტანმა მხარემ გაიაზროს, გათვითნობიეროს და ერთობლივად დასრულდეს ეს პროცესი. ზურაბიშვილის რჩეულ ქალებში ნაციონალური მოძრაობიდან ვერავინ მოხვდა. დღევანდელმა შეხვედრა მთავარი ოპოზიციური პარტიის გარეშე ჩაიარა, რატომ კითხვაზე პასუხი არც ნაციონალურ მოძრაობაში აქვთ. ჩვენ გქონდა საუბარი საქართველოს პრეზიდენტთან რამოდენიმე კვირის წინ, რომ ასეთ ფორმატში ჩვენ მივიღებდით მონაწილეობას. არავითარი, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით არ მოგვსულია არავითარი მიწვევა. მე იმედი მაქვს, რომ ის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც მან წამოიწყო, რაღაც კონკრეტულ, ასე ვთქვათ, შეთავაზებამდე მივიდეს. დანარჩენი ინფორმაცია შეხვედრასთან დაკავშირებით ამ წუთას არ მაქვს. დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით რომ გვითხრათ, ხალბატო სალომე, შეხვედრასთან დაკავშირებით გვაქვს? მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით არის შეხვედრა, როგორც და საკითხთან დაკავშირებით უნდა ესაუბროთ ამ ადამიანებს. ქალების ჯგუფის შექმნასთან დაკავშირებით კითხვა ბევრია, თუმცა პრეზიდენტი თავს ვალდებულად არ მიიჩნევს პასუხი გასცეს. ფორმულას ინფორმაციით ზურაბიშვილი პარასკევს მედიის წარმომადგენლებს შეხვდება. იმედია, მეტს ინკლუზიური პროცესის შესახებ ამ შეხვედრიდან გავიგებთ.